სტუმარი ლელოს საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი სალომე სამადაშვილი იქნება მასთან განვაგრძობთ საუბარს როგორც დღევანდელ განცხადებებზე პოლიტიკურ განცხადებებს გულისხმობს საქართველოს პარლამენტში გაკეთებულს ასევე საარჩევნო კოდექსში შესატანცვლებებზე და ირაკლი კოუბახიძის საკმაოდ მძიმე დღეზე ყოველ შემთხვევაში აქ პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლები კოუბახიძისთვის მძიმე დღე დაფასებენ ბრიუსელში გასამართ შეხვედრებს მოგესალმებით ქალბატონ სალომე მადლობას გიხდით თქვენი დროისთვის და სამაში მონაწილეობისთვის ქალბატონ სალომე საქართველოში არ არის ის კონფერენციაზე იმყოფებოდა პირველ რიგში მინდა ამ კონფერენციით დავიწყოთ და დეტალები მინდა კითხოთ უკრაინას ეხებოდა როგორც ვიცით ეს კონფერენცია რა საკითხები იქნა განხილული და რა აქცენტები კეთდებოდა ამ კონფერენციაზე მადლობთ მოწვევისთვის მივესალმებით თქვენს მაყურებელს თქვენ იცით რომ 2 წელიწადი ხდება რაც რუსეთმა დაიწყო სრულმასშტაბიანი ომი უკრაინის წინააღმდეგ და დღეს შეიძლება ითქვას რომ უფრო დიდი გამოწვევა ევროკავშირს არ აქვს ვიდრე ეს ომია ამიტომ ამ 2 წლის ასე ვთქვათ აღსანიშნავად ბერლინში არაერთი ღონისძიება იმართება მათ შორის გუშინ გამართა დიდი კონფერენცია კონრად ადენაურის ფონდის ორგანიზებით, რომელსაც მიმართა არაერთმა ევროპელმა ლიდერმა, მათ შორის ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა, მეც მქონდა შესაძლებლობა ამ კონფერენციაზე გამოსულიყავი სიტყვით და მესაუბრა იმ გამოწვევებზე, რომელიც აქვს უკრაინას და საქართველოს რუსეთთან მიმართებაში. ხო, ну, პირველ რიგში უნდა აღნიშნო, რომ აი ძალიან სამწუხაროა, როდესაც მსგავს ფორუმზე საქართველოს ხელისუფლების არც ერთი წარმომადგენელი არ არის მონაწილე, ხო და ეს უკვე თავისთავად არის ძალიან ბევრის მთქმელი, როდესაც ყველა პოლიტიკური ლიდერები, ანალიტიკოსები, ჟურნალისტები, ეს ძალიან დიდი მასშტაბური ღონისძიება იყო, რომელიც გუშინ მთელი დღე გრძელდებოდა და არც ერთ აი ამ მრავალ სხვადასხვა გამომსვლელებს შორის არ იყო არც ერთი რატომ ქალბატონ სალომე ისინი არ მიიპატიჟეს თუ უბრალოდ არ ჩათვალეს საჭირო დასწრებოდნენ კონფერენცია, სადაც უკრაინის საკითხს განიხილავდნენ? მე არ მგონია რომ პატიჟება საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს და მრავლის თქმელია რომ მხოლოდ მე ვიყავი გამომსვლელი ოპოზიციის წარმომადგენელი მსგავს ფორუმზე, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ჩვენი ევროპელი მეგობრები ძალიან კარგად ხედავენ ვის ესმის, ვინ აცნობიერებს იმ გამოწვევებს, რაც უკავშირდება დღეს უკრაინის წინააღმდეგ მიმდინარე ომს, ვინ არის ამ დაპირისპირებაში თავისუფალი სამყაროს გვერდზე, ვინ იზიარებს თავისუფალი სამყაროს ხედვებს და ხედავენ, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება მათ შორის არ არის და სწორედ ამიტომ არის, რომ გასული კვირების მანძილზე არაერთი დემარში გამართა ევროკავშირის წარმომადგენელი ქვეყნებიდან ხელისუფლებასთან, სადაც მათ პირდაპირ მოუწოდებენ, რომ უბრალოდ უხერხულია საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების პოზიციონირება უკრაინასთან მიმართებაში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს სხვა უფრო დიდი საფიქრალი თავისუფალ სამყაროს და ევროპას პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს არის ევროპული გამოწვევა, არ აქვს ვიდრე რა გააკეთოს მეტისთვის, რომ დაეხმაროს უკრაინას გამარჯვებაში. საქართველოს ხელისუფლებას დღეს პოზიციონირება ბრიუსელში მოუწევს, ამაზე საუბრობდით ჩვენ გადაცემის დასაწყისშიც. ირაკლი კოუბახიძის პირველი ვიზიტი ბრიუსელში და ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა უმაღლეს პირებთან. აქ საქართველოსი პოლიტიკოსები ვარაუდობდნენ, რომ საკმაოდ მწვავე იქნება ეს შეხვედრა და ერთ-ერთი მთავარი თემაც სწორედ ის ცვლილებები იქნება, რომელიც საარჩევნო კოდექსში შესატანად მოამზადა მართველმა გუნდმა და ფაქტობრივად კულმინაციაშიც გავიდა. რას აგებს საქართველო ამ ცვლილებებით და რა მწვავე კითხვებზე მოუწევს კოუბახიძეს პასუხისგაცემა? ხო, პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ აი ამ კონფერენციაზეც და გერმანიაში მე შეხვედრები მექნება ასევე საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან გერმანიის. ძალიან მნიშვნელოვანია ის პოლიტიკური ცვლილება, რომელიც განხორციელდა, როდესაც უზარმაზარი პოლიტიკური მხარდაჭერა აქვს ევროკავშირის გაფართოვებას და ამ გაფართოვებაში უკვე არის ყარათ, ასე ვთქვათ, მოქცეული საქართველოს დღის წესრიგიც. მაგრამ ამავე დროს ძალიან ბევრი იყო საუბარი მათ შორის ამ თემებზეც აქაც ბერლინში. პროგრესი, რომელიც ჩვენ შეიძლება გვქონდეს იმისთვის, რომ გამოვიყენოთ ეს პოლიტიკური მხარდაჭერა
არის დამოკიდებული პირდაპირ ჩვენს პოლიტიკურ ნებაზე და წარმატებაზე განვახორციელოთ ის რეფორმები, რასაც ევროკავშირი ჩვენგან ელოდება. ამიტომ რეალობა არის ის, რომ აი ეს ნაბიჯები, რომელიც გადაიდგა ხელისუფლების მხრიდან და მათ შორის საარჩევნო კოდექსთან მიმართებაში პირდაპირ საწინააღმდეგო ნაბიჯები ევროკავშირის მოთხოვნების, იმიტომ რომ როგორც ჩანს რაღაც ილუზიები აქვს ივანიშვილს, რომ თუ შეეცდება საარჩევნო ადმინისტრაციაზე კიდევ უფრო მყარად დაამყაროს, ასე ვთქვათ, კონტროლი, გადარჩება შემდეგ არჩევნებზე, რაც აბსოლუტურად ფუჭი მოლოდინია, იმიტომ რომ ვერანაირი საარჩევნო ადმინისტრაცია ვერ დაიცავს აი ამ განადგურებულ პოლიტიკურ ძალას იმისგან, რომ მათ მოუწოდ ხელისუფლებიდან წასვლა. მაგრამ სამწუხარო რეალობა ეს არის, რომ ივანიშვილის დღის წესრიგი, რომ შეასრულოს რუსული დავალება, დაარღვიოს ევროკავშირისთვის მიცემული ყველა პირობა, შეუსრულებელი დატოვოს ყველა მოთხოვნა, ძვირი უჯდება საქართველოს ყველა მოქალაქეს, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვართ უკიდურესად ცუდ მდგომარეობაში, როდესაც ჩამორჩენილი ვართ, ხო? მაგალითად მოლდოვისგან და უკრაინისგან, რომელთანაც მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია და მათთან დაკავშირებით მათ შორის პროგრესის შეფასებები იქნება მიმდინარე წელს. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენ ფაქტიურად გაყენულ მდგომარეობაში ვართ, იმიტომ რომ ყველა ელოდება არჩევნებს, იმიტომ რომ ყველას, მათ შორის ევროპაში, ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებს აქვთ იმედი, რო ეს არჩევნების შეცვლის პოლიტიკურ ცვლილებებს მოიტანს ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ამ პოლიტიკური ცვლილებების გარეშე შეუძლებელი იქნება ჩვენი მოძრაობა წინ. მე მქონდა ძალიან ხალხთან სალომე რა არის? დიახ, დაასრულეთ და კითხავთ. აი მე მქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრები, მათ შორის უკრაინის, მოლდოვის, ბალკანეთის ქვეყნების წარმომადგენლებთან და არის იდეა, რომ ჩვენ რაღაც ერთიანი ფრონტი შევქმნათ, ერთიანი, ასე ვთქვათ, საკუთარი დღის წესრიგის ლობირებისთვის ევროკავშირთან მიმართებაში. თუმცა ამ ყველაფერში შენ მონაწილეობა რო ეფექტიანად მიიღო, ამისთვის გჭირდება ხელისუფლება, რომელიც რეფორმებს ატარებს და სამთავრობო წარმომადგენლობაც, ხო? რა თქმა უნდა, ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ შემდეგ არჩევნებზე ჩვენ დავასრულოთ ეს ხელისუფლება, რომელიც ატყუებს ქართულ ხალხს, ატყუებს ჩვენს ევროპელ პარტნიორებს. თქვენ იცით, რომ ლელოს აქვს ძალიან კონკრეტული ხედვა, როგორ უნდა შევასრულოთ ჩვენ სწრაფად ევროკავშირის ყველა მოთხოვნები და სწრაფად დაიწყოთ წინ მოძრაობა და ამისთვის ჩვენ გვჭირდება ქართველი ხალხის სტრატეგია. ხალხთან სალომე, სანამ დაგემშვიდობებით, თქვენ ახსენეთ ახლა ხელისუფლების შეცვლა არჩევნების გზით, ახსენეთ, ვსაუბრობთ იმაზე, რისთვის ჭირდება ეს ბერკეტები და ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელში ჩაგდება, ვსაუბრობთ ბოლო პერიოდში ხშირად ოპოზიციის წარმომადგენლები იმაზე, რომ უკვე დაწყებულია არჩევნების გაყალბების პროცესი, ზეწოლის ფაქტები, დღეს პოლარიზაციაზე ხაზგასმა მოხდა NDI-ის დამკვირვებლო ჯგუფის მხრიდან, რომელიც საქართველოში 8 თვით ადრე უკვე არის. რა არის გადამზღვეველი, როგორც პოლიტიკოსებისთვის, ოპოზიციას გულისხმობ ოპონენტებს, ვინც საარჩევნო მონაწილეობას მიიღებენ, ასევე ელექტორატისთვის, ადამიანებისთვის, ვინც არჩევანს აკეთებენ საარჩევნო ყუთთან. გადაზღვევა ხდება დამკვირვებლებით, თუ არის სხვა ბერკეტები, რომელიც აქვს ოპოზიციას ხელში, ხელისუფლების წინააღმდეგ? პირველ რიგში თავადაც ხედავთ, ხო, რომ თვითონ ჩართულობა საერთაშორისო თანამეგობრობის არის უპრეცედენტოდ მაღალი, ძალიან ადრე დაიწყო და ძალიან მობილიზებული ხვდებიან ამ არჩევნებს და სტანდარტები, რომლითაც შეფასდება ეს არჩევნები, ასევე იქნება ძალიან განსხვავებული, ხო? იმიტომ რომ კანდიდატის სტატუს რომ მიანიჭებ ქვეყანას, იქიდან სხვა მოლოდინი გაქვს, ხო? ანუ ლეგიტიმურობის ზღვარზე ჩადარებული არჩევნებით არავინ არ აპირებს, რომ გაატაროს შემდეგი არჩევნები, როგორც ეს მოხდა წინაჯერზე, ეს ერთი. მაგრამ მთავარი გადამზღვევი ამ ყველაფრის და საერთოდ მთავარი აქტორი არის ქართველი ხალხი და საქართველოს მოქალაქე. ამიტომ პირველ რიგში რაც იქნება ჩვენი გამარჯვების საწინდარი შემდეგ არჩევნებში, ეს არის ძალიან მაღალი აქტივობა, მათ შორის ჩვენი ემიგრაციის ჩართვა, მაგრამ არა მხოლოდ საქართველოში, სრული მობილიზაცია ჩვენი მოქალაქეების, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ხელისუფლება შეეცდება ყველაფერი გააკეთოს, რომ ნაცადი ხერხებით მიითვისოს არჩევნები, მაგრამ ძალიან მაღალი აქტივობის შემთხვევაში მათ შესაძლებლობები, ასე ვთქვათ, გაყალბების, ხო, რასაც ისინი ტრადიციულად იყენებენ, ეს შესაძლებლობები უმცირდებათ და ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. ჩვენ პირველად ჩვენი დამოუკიდებლობის ისტორიაში, გასული 30 წლის მანძილზე,
ჩავატარებთ სრულად პროპორციულ საპარლამენტო არჩევნებს. ეს ნიშნავს იმას, რომ სწორედ აი ეს გადამზღვევები, რაც ყავდათ მაჟორიტარების სახით წინა არჩევნებზე და ხელისუფლება მხოლოდ ამის ხარჯზე მიიტაცა, მე ვიტყოდი, არა შეინარჩუნა, არამედ მიიტაცა ივანიშვილმა წინა არჩევნებზე, აი ეს დამზღვევი მათ ამჯერზე არ ექნებათ. ამიტომ მაღალი პოლიტიკური აქტივობის შემთხვევაში ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების უპრეცედენტო ჩართულობის პირობებში მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ რუსულ რეჟიმს არ გაუვა არც ერთი ხრიკი და ქართველი მოძრაობის გამარჯვებას. ბოლო კითხვა, ქალბატონ სალომე, რატომ არის მთავარი სამიზნე მართველი გუნდისთვის ლელო? დღეს მთელი დღის განმავლობაში განცხადებები, რომელიც ქართული ოცნების მხრიდან კეთდებოდა, გეხებოდა თქვენ. თავდასხმების ციტირებას აღარ მოახდენ, მარტივია ამ განცხადებების მოძებნა. თავდასხმა იყო ცესკოსში თქვენს წარმომადგენელზე კალანდარიშვილზე, რომელსაც უთხრეს თქვენს, რომ მისი მთავარი მიზანი იყო, როდის გადაუბრუნდებოდა ცესკოს თავმჯდომარე. მარეს ფეხი მეტი და მოვალეობა მას არ ჰქონდაო. რატომ ხართ თქვენ? იცით რა, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება არის საერთოდ ძალიან დაღლილი აი ამ პოლიტიკური სივრცისგან, რომელიც გასული წლების მანძილზე მოდი პირდაპირ ვთქვათ, იყო საკმაოდ დაცლილი ადამიანების თვის მნიშვნელოვან საკითხებზე მსჯელობისგან. და მე ძალიან ვამაყობ იმით, რომ ლელომ მოახერხა ამის შეცვლა ამ რეალობის და ჩვენ როდესაც საუბრობთ აი პენსიების გაზრდაზე 1000 ლარამდე, სამუშაო ადგილების შექმნაზე ახალგაზრდა ადამიანებისთვის, წარმოუდგენელია გერმანიაშიც კი აი ამ ორდღეში რამდენის ქართველი ახალგაზრდა შემხვდა, რომელიც აქ მუშაობს და აქ ცხოვრობს, მაგრამ ელოდება შესაძლებლობას, რომ დაბრუნდა საკუთარ ქვეყანაში და ისინი უნდა აუცილებლად დაბრუნდნენ და არ უნდა წავიდნენ ჩვენი ახალგაზრდები ჩვენი ქვეყნიდან, ჩვენს ქვეყანაში უნდა ქონდეთ მათ შესაძლებლობები. როდესაც ჩვენ საუბრობთ იმ პროექტების განხორციელებაზე, რომელიც შეცვლის საქართველოს ეკონომიკურ რეალობას, იქნება ეს ანაკლის პორტი თუ სხვა, მე ვფიქრობ, რომ ადამიანები ხედავენ, რომ ლელო არის ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც არ აქვს არანაირი სხვა დღის წესრიგი გარდა იმისა, რომ დაიცვას ჩვენი ქვეყანა რუსეთისგან, შექმნას ეკონომიკური კეთილდღეობა და დამაჯერებელია, ფიქრობ, ჩვენი სიტყვები მათთვის და ამიტომ გახდა ლელო როგორც ჩანს ესეთი განსაკუთრებული სამიზნე ხელისუფლებისთვის. მადლობა სალომე სამადაშვილს.